ერთი საკითხი არის აი ამ შემსრულებლების ჯარის კაცების ვინც ეს დანაშაული ჩაიდინა არასათანადო დაჟა იქ თავიდანვე არასწორი მუხლი ქონათ მიყენებული უფრო ძიმე მუხლი არის იქ და ეხლა კიდე შეუმსუბუქებს და ალბათ კიდე შეუმსუბუქებენ მაგრამ მთავარი საკითხია რომ სრულიად ხელშეუხებლები არიან საჯაროდ ორგანიზატორები და ლიდერები ამ ივანიშვილის რეჟიმის პუტინისტური ნაწილის ხო ეს იგივე ხალხია ვინც ტელევიზორში იძახთ რომ კიდე ვიზავთ რომ ესე უნდა ქნათ ვინც აქციაზე ორგანიზებ და ეს იგივე ხალხია ვინც ეხლა საჯაროდ პუტინის გულშემატკივრობს უკრაინის წინააღმდეგ ანუ საქართველოს წინააღმდეგ ეგ ხალხი არიან სრულიად ხელშეუხებლები და ამიტომ თუ ვინმეს კიდე რამე ილუზია დარჩა ამ რეჟიმის სახეზე ამით მაინც უნდა მიხვდეს რომ ივანიშვილის სახე არის პუტინისტური პროპაგანდა პუტინისტური განწყობა სულისკვეთება იმიტომ რომ მათ ეყრდნობა საკუთარი ძალაუფლების შენარჩუნებისთვის ჩვენი ქვეყნის მომავლის ხარჯზე. მადლობა.